ეს მართლა რადიკალური ცვლილება იყო და ძალიან მტკივნეული. ეხლაც კი, როცა აი ხუთთვიანი სწავლის მერე შევიცვალე პროფესია და ვამბობ, რომ მაქვს ახალი პროფესია, წავედი ჩემი საქმიდან, თვითონ აი ამ წინადადების თქმა, რომ წავედი ჟურნალისტიკიდან, ძალიან მტკივნეულია. ძალიან კარგად ვიყავი, კარიერულადაც წინ მივდიოდი, ბოლოს იქ ვიყავი, სადაც აი ძალიან მსიამოვნებდა. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან რთულ პირობებში ვმუშაობდით, დაგვსდევდნენ, გვლანძღავდნენ, გვაფურთხებდნენ. საერთოდ დაშვებაც არ მქონდა, რატო უნდა შემეცვალა პროფესია. 2023-ში წამოვედი ამ ფორმულადან, იმიტომ რომ იქ იყო ფინანსური კრიზისი ისევ ხელისუფლების მიერ შექმნილი და რაღაც პერიოდი უძლებდი, მერე ვეღარ გავუძელი და წამოვედი. ძალიან ოპტიმისტურად მეგონა, რომ ჩემი გამოცდილებით ჟურნალისტიკაში, PR-ში ვიპოვიდი სამსახურს, მაგრამ ყველგან მიღიმოდნენ, რომ მაიმე როგორი კადრი ხართ და ჩვენთვის პატივია და რაღაცა ძირითადად PR-ში ვეძებდი, იმიტომ რომ ამ ქვეყანაში მივხვდი, რომ ჟურნალისტიკაში ან სამთავრობო მედიაში უნდა გემუშაო, რასაც არ ვიზავდი და ან კრიტიკულ მედიაში ხედავდი, რასაც უშვებოდნენ კრიტიკულ მედიას. PR-შიც ყველა კარი დახურული იყო ჩემი სივით ადამიანისთვის, თორე ისე მივხვდი, რომ აზრი არ ქონდა რა, მე არ მიმიღებდნენ რაღაცა, ისე ვიყავი. არა, სანამ მივხვდი, რომ სხვა პროფესია უნდა მეძებნა, უკვე ცოტა დეპრესიული გავხდი და ეს ნიშნები შევატყო ჩემ თავს, მაგრამ შევძელი, რომ გადამელახა ეს ყველაფერი. არ მიმიმართავ სპეციალისტისთვის რაღაცა, ჩემ თავს ვუთხრა, რომ ეხლა შენ ამის უბუნება არ გაქვს. ჩემი ბინა სადაც ვცხოვრობდი გავაქირავე, გადავედი ჩემ ოჯახთან, იქ ვცხოვრობდი და ეხლაც იქ ვცხოვრობ და დავიწყე საზღვარგარეთ წასვლაზე ფიქრი. რა უნდა აკეთო საზღვარგარეთ დღეს ჟურნალისტად არავინ არ მამუშავებს მე ტელევიზიაში. ხო, როგორც ყველა ემიგრანტი, ან უნდა მოუარო მოხუცს, ან უნდა დაალაგო რაღაცა. სამწუხაროდ ხო მე ჩემი ჯანმრთელობა არ მაძლევს იმის საშუალებას, რომ ფიზიკურად მოხუცს მოუარო, მძიმე ავწიო, ღამე გავათენო ასე შემდეგ და ბოლოს აი მანდ უკვე დავიწყე ფიქრი, რომ შენ ვერ გადარჩები ნინო, ესე მარტო ბინის გაქირავებით. იყო ორი ვარიანტი, რაც ორად ორი ვარიანტი, რასაც ვფიქრობდი, რომ გავაკეთებდი თუ არა ჟურნალისტიკა. ამ ორიდან ავირჩიე ეს ინტერიერის დიზაინი. ეს მართლა რადიკალური ცვლილება იყო და ძალიან მტკივნეული. აი რომ მკითხოს ვინ ხარ, მაინც ვიტყვი რომ ჟურნალისტი ვარ. რა თქმა უნდა, ყოველთვის მომენატრია. ყოველთვის.